თეთრად და აი დადგა ეს სანაცვლელი დღე, რომელსაც 18 წელი ველოდებოდი. დღეს არის ჩემი ბოლო ზარი და ამ დღესთან დაკავშირებით მინდოდა რაღაც უფრო განსხვავებული სტილით მისულიყავი სკოლაში. და მოკლედ დღეს მინდა პატარა სიახლე შევქმნათ. და დღეს არაფერს დავწერთ, შავი საროჩკი დიქნები. და ნახოთ რა რეაქცია ექნებათ მასწავლეებს და მასწავლეებს. და ნახოთ რა რეაქცია ექნებათ მასწავლებს და მოსწავლეებს, როცა მინახავენ აი ამ შავი საროჩკი. წავიდა. ბიჭო, თუ მე ცუდად დავაწერო აქეთ აკი არ ვიცოდი ეს. და შევიბარე ხო? რა შეიძლება ნახაც უკან? ალბათ ნახავთ რომ ცოტა გაუწვევლად ხატია. არის ლიტერატურული პერსონაჟი, იგი ეს იგი იმიტომ ავირჩიე რომ მეთქი როგორც იგი იყო ყველასგან განსხვავებული, მეც ამ თეთრებში ვარ განსხვავებული, განა რა ვიცი. და შეიძლება დაამთავრო. შენი ცოტა ცოტა მომთეს ბავშვი მაგრამ ისე მეგონი შევისე ცოტა აკლია მაგრამ არა ახლა განახებს დაიწყო ეს ბავშვი მოგეთ ამდენი ხნის განმავლობაში მთელი ორი კვირა მოგეთ გეგმავთ ამ მორთულობაზე პლუს იქნება დადგმული სცენა ჭამა იქნება ჭამა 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 ჭამას ალბათ ვინარიან ეს სადგურელი ამას მანენი სადგურა ბიჭო ნახე იგი რო დახატე აბა ახლა ერთი რამე უნდა დამაწერო რა კი კი აუ სამაგიე რო გადაგიხადე ხო წინაზე დამაწერდი შენ რა ხო აბა სამი რა უძუად ისე აბა აჰა ხედავთ საროჩკა აღარ ეყო და უკვე მაიკასეს გადავიდა უკაშია ბაღოზო აუ ნიკო შენ ნახე რა ხელი ხელი გვანახე ხელი ეს არამთავრებს მართალია სკოლას, მაგრამ სამაგიე რეპეტიცია რა ორი წელი. სტრიმის ბოლო დაუწერე. იო, არ გეწინოს, მაგრამ რაღაც დაესტარი თქო უნდა მოგაწერო. სტრიმის ბოლი? ხო. მართლა რა გიშულებ ამ რაღაც როგორ დაესტარი, მაგრამ აი ყოს. აი გარ. გარი. სტრიმის ბოლი. აგი დავამთავრე სკოლა მე. ეს პიანინო იყო ჩვენ დროს ამაზე უარეს მდგომარეობაში. აბა кайფი მე, ამი ორი ერთი. ორი მე. ო. აბა და ნახე, მამა, მამა შეჭი. ბედინა განგსტერს. როგორ არის კიდე? მეცახონდა სკოლაში ბედინა განგსტერს. სისტემას ანგრევს. სისტემას ანგრევს. წამოთ შევიდეთ ნახოთ რა მოაწყვის ბავშვებმა. ბევრი შრომეს და ნახოთ რა გამოვიდა საბოლოოდ. ვენი ნუბა მასავებელი. აი აი შეხედე რა кай რაღაცა. ვაუ, საოცარი. საოცარი დისკო პარტები როი რეკლამს. ვაუ. გარეკო. სახელმწიფო სკოლაში ბედინა და სისტემა აღარ მოვიდა. ასე არ არის. ვაუ, აგ რა ხდება? აგ ეს პოლისებია. ფოტოსესია თუმე. გორდანი, გორდანი. აუ, მიდი, მე თამაწერე. ეხა ყველა ყველგან არის. ო. კი, ისე. აა, მანჩოს კლასი იყო. აუ, არ ჩანს. აქსესი დაგურიდა. არის ერთი ადამიანი, ვისაც უნდა დააწერო კიდევ. ვინ არის ესეთი ადამიანი, ვისაც უნდა დააწერო? ბოლოზარია, ბოლოზარი. ამათაზე და შავი ფომატები. მაგრამ შეჭო, მაგრამ შეჭო. ვასწავლე მეგრული და სანაცვლოდ ესე მე მომწავე. დირექტორის მოადგილეა. სკოლის პრეზიდენტი ვარ, დირექტორის მოადგილეა. თავის მოადგილეები ხარ. თვითონ იერა. ბიჭო, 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 ბიჭო. ივანია, ივანე. აი, წერილი ჩემგან. ივოთა. აი, აი, აი. ერთი ფოტო განაგე. აღარ გიშვებ. ნახე რა, აგერ რაღაცა გამიგეთ ეს. მე გადავედი. მადლობა დიდი ძა. აი, წერილი უნდა გავხსნა.
წერილი ქრისტესიას. შენი გამომწერი ვარ. გილოცავ ბერ წარმატებებს გისურვებ და უნდა სიხარულს. ან საყვალები არია. ესეთი რამე ჩვენ არ გავიკეთები არასოდეს. არი ამას გამოგაიზანა, ხო? კარგი ბავშვო. აბა გაკეთილები წადით ეხა. აბა გაკეთილები წადით. ახნა? ეს მისი ჰიმნი არ ვიცი მე. შეშვებაზე არა. დავე ამ სკოლის მოსწავლე ვარ. ეჩა, სწავლობ ახლა აქტიური მოსწავლე ხარ? მოვედ მეგორე მომეც იონესთან. ნაო, რაგარია. ბოლო დღეზე. ძალიან გახარებულია როგორც შეიძლება. მოდი ერთი მესუნა დავაწერო რა. სამე, აბა რას დავაწერო? ასეთ ორიგინალური. აი რა, ხა რაღაც ორიგინალური გონია ძალიან შავი საროჭო. გილოთა, რაღაც და ეს არის. ვეკო. ლო მესიჯი მოგივიდა. დებილო. ამინჩი ცოტა არ გამიმართლა, ცოტა ძალიან გამიმართლა. იო, შენ თვითონ ჩვენ საჩუქარი. ალბათ ამარ. გახსენი გიორგი. ეს რაღაც ჯეის არის, არ უშვებენ რა. ერთი. შენ არ შეგიშვეს? ვიყავი კი ერთს უშვებენ, მე ორს არ აქვს რაღაცა გეთი. იოანე, სკოლის ბოლო გზაზე. გთხოვთ, რა ძალიან გთხოვთ რა, არ დავტოვო სკოლა არაზე. ვაო, ყველაზე ძმან. გიორგის სკოლასა თვალიერეს, ადრე ბავშვობაში დადიოდა ხოლმე თურმე და. ვაო! აი იოანე, შეუშვეს ჩვენ არ შეგვიშვეს არ შეგვიბაო. აი ატოში ვატყები არ ვიცი. იო, შევიდა ჩვენ ახლა წავალ ძროგოკ ნახევარი საათი სანამ ამათი რაღაცა დაძმული კონცერტი თუ რაღაცა დაიწყება. ყავას დავლებთ და მოვალთ უკან. ჯო, ია ძალიან და ხილი ამაზე. ა დავიდეთ და გავიწყდა გადაღება. ხო, ა გადაღე. აუ ისე გავერთეთ. მაშინ შენიერი ყავა იყო. ხა მოვედით უკვე ნახევარია და იწყება. ოპა, ხალხიც მოდის. ისა რაღაცა. ა თან ისეთი ხალხი მოდის, ანუ სკოლაში ვარ სწავლობენ, სხვა სკოლიდან და რაღაც უბრალოდ აინტერესებს. ა აქვე მითხარით რა თამდელი ხო მოგეწონათ. ამას მოჭამდი. ნიკას მოჭამდი. ამდენი ხალხი არ უნახავს არასდროს. ხიდე რა, უბრალოდ. აი უბრალოდ შემი ძმას შეხედე. აი თუ შეიძლება ხოლმე. ხე დამაწერე, აჰა. მე არა. ჩვენც მივიღეთ მონაწილეობა მოკლედ მილოცოთ შეწარტებაში. ვაიმე დაიწყეთ. საოცრება. საოცრება. მე აქ უნდა ვიცინო. მე აქ უნდა ვიცინო სასწაულო. შეხედე გავათეთ რემინა საოჭკა ეგრევე. მე რო სკოლას მოვიდი. დალე მარტივად. იოანე რომ აწელდა ფანტა. დამა. დაძმებში მხოლოდ მე და ჩავიცი შავი წავიჭა. დაჟე მე დღესაც კი თეთრებში ვარ, ანუ გონა. ცოტა ლოდინი გვიწევს, ახლა პირველ საათზე იწყებენ რაღაც თავენტის სკეჩების დადგმას, ახლა პირველს დაგვარი და ხარ საათში დაიწყება. მოკლედ ეს არის უკვე ის ადგილი, სადაც მე და ჩემი კლასელები და ქალები გაკეთებული შესაძლებელი დროს მოვიშავდით ამ ანჯების პრობლემა. აი მე ხომ რაღაცა კაი მოგონებები ხო გამიგვიწევა მე თვითონ კლასელებს საერთოდ გამოცდების მე საერთოდ არ ვარ. მე თვითონ მოკლედ გამომეთ მაგრამ აიც რაიკაია გამოს და ძოლი და ახლა გასულა ბალობა. ეს არის მეგორი მასუდა დისკოლოს არის რომელიც დღეს გაისმა. და იოანე მეც ვერ რაღაცა გაიგო. ხო, იოანე თვითონაც გონია რომ მორჩა და ხა მოისო დღეს არა. არა, ჩემო ძმაო, ახლა იწება თავდავიწება. თუმცა მეტად სასიამოვნო იქნება ეს სწავლის პერიოდი. და უბრალოდ თავის ბორგები ალბათ. ზარო. ზარო. და მინუსებს. კალათბურთელი და ჩვენი უსამართლესი დამრიგებელი ნანა ფრიდანაშვილი. კალათბურთელია რა ნანა. მომი დაიგარებონ. მე ამას რა გამომდარშულა მისას. ხო ლაიკო. აბა გამარჯობა ნუნუ. როგორ ხარ ჩემო ძირფასო? როდიდან გავდი ამის ძირფასო? ჩვენი შეკრების მიზეს გაუმარჯოს. სწორედ ჩვენმა პროფესიამ გაგვაერთიანა. ნაიკოს გაუმარჯოს გოგოებო, მე ის კიდე ვიღებს. რეალურად მართლა ჩვენი მასწავლებლის დაბადების დღეა.
იქნება თქვენი ცხოვრების საუკეთესო ის მოყოლა. ეხა კი. ბაიმე რა ხდება, ბაიმე. რამდენი კაცი ელოდება იმენა გასასვლელად ხარი ბოლო სიმღერა ასე ვთქვათ გამოსამშვიდობებელი და ყველამ უნდა მიმღერო და ჩვენი ბიჭი გამოაჩინოთ. რა შეიძლება მიხარი? გავეთ, გავეთ, გავეთ. ესე იგი რა, დაუდგით სპექტაკლი. ძალიან მოგვეწონა. მე მომეწონა ბრატ. ეს მომეწონა. და ვატარებთ ყველა წარმატებებს რა. ისი ატო. ხედავ, აი, მიაჭირე ხა და აი, ხა ეჭიდა ქრისტეს და მიაჭირე რომ გავუვა. ისი ატოა, ბრა. აა, იოანეს დაუჭდა. და დაფული ჩატერა რა თქმა უნდა და მოკეთა ეს ეს ასე. აბო. ავთოა, შენ ხო არ მოწი სკოლას? და ეს ასე მოკეთ განსულდა ესე ამბავი ვით ასის მარი გამითა მე პაყოფილი ვარ ამ დღისთვის მადლობელი ვარ სკოლისთვის მადლობელი ვარ ახლა პირველში მშობლისთვის მშობლებისთვის და უფრო უპირველეს ყოვლისა მადლობელი ვარ ღვთის მადლობა რომ დარჩით და მიყურეთ და გაიზიარეთ ჩემი ემოციები ალბათ მოგეწონათ ჩემი ვიდეო არ დაგავიზნეთ ასევე ჩემი არხის გამოწერა და არ დაგავიზნეთ დარხი ასე არ დაგავიწეს ჩვენი არხის გამოწერა და ლაიქება და კომენტარება და ასე შემდეგ მაგრამ ეს კარგი მაგრამ აი ეს მანქანა აი ესე ასე ვამარია შენ ვამარია შენ მამალი წეული მანქანასთან ერთად 4 კაცი მოდის და აბა თქვენი სიტუაცია კარგია ეს კლასი ყველაფერი რა ენა ფულია აბა მოკლედ მოვა შეხვედრამდე დროებით მომავა შეხვედრამდე აბა ფული წერე და ფული ხო გადავიღე გავაწერე და აი მე იوانه მეორე ჯერ ვეთანხმები მანქანას გაჩი აახურუშ ეს ხალხო აახურუშ ეს არენდოთ იوانه არ არის ეგეთი ბიჭი იმშო გააფუჭა აი ხო თქვი აი ხა კიდე უნდა ძან აა შეცა მე თქვა წავიდეთ დავტოვოთო ხო ვიცოდი აუ რა ხა რა ხა ბიჭო ნაძლები მე შევანტენე ეგეთი არა იონ ასე ძა